მოგესალმებით, მე ვარ ნიკა ამაშუკელი, მსოფლიო რაგბის ელიტარული კატეგორიის არბიტრი, ახლა კი ვისაუბროთ რაგბიზე. Ჩვენ აი ესე ვეშაპის წინ ვართ, რომელსაც ვცდილობთ რომ ესე პირი გაუღოთ, რომ თან თქოს. რაგბი ესეთი ხისტი რო არის, აი არასოდეს არ ყოფილა, ჭადრაკი არის, ცოტა უხეშ ფორმებში. ძალიან ტექნიკური გახდა თამაში, რაგბი წესებს თითოეულ მოძრაობას უკვე დიდი ყურადღება ექცევა. ვარვაზე ეჯახებიან, უცებ ინიშნება ჯარიმა, წარმოდგენა არ აქვს, არავის რა ხდება. Მე არ ვიცი ის მოთამაშეები, ნეკნები როგორ აქვთ მთელი, ან როგორ უძლებენ ამ დარტყმებს. Ეს ტკივნეული თემა ქართული რაგბისთვის და არა მარტო ქართული რაგბისთვის, იმიტომ რომ ნახოთ კომენტარები, ძალიან ბევრ უცხოელ ადამიანსაც რჩება ის დაბეჭდილება, რომ საქართველო უნდა იყოს ექვსერში. ამის ოფიციალურ პასუხი ჩვენ არ გვაქვს, ხო? ყოველთვის გამოვთქვათ, რატო, როგორ, რანაირად, მაგრამ ჩემი არგუმენტი ამასთან დაკავშირებით არ ეხება სარაგბო მოედანს და იქ შიგნით მყოფ პროცესებს, ანუ თამაშს. ეს ეხება მოედნის მიღმა პროცესებს. ჩვენ უნდა გავითავისოთ ერთი რაღაც, რომ რაგბი არ არის ფეხბურთი, რაგბი არ არის ფეხბურთისავით გლობალური სპორტი. რაგბი ძალიან მწირია თავისი რესურსებით, თავისი ადამიანური მატერიალური რესურსებით. ამიტომ მსოფლიო რაგბი და მსოფლიო რაგბის მესვეურები ძალიან ფრთხილად არჩევენ იმ ბაზარს, თუ სად შეიძლება გაფართოვდნენ. ძალიან ფრთხილად არჩევენ და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, არის ფულთან დაკავშირებული. საქართველოში ისინი ვერ ხედავენ მომგებიან ბაზარს, ესე უხეშად რომ ვთქვათ, ეს ერთი. მეორე, კიდევ არის ისმის ესეთი კითხვა. Ჩვენ ვიცით, რომ იტალია მონაწილეობს ექვსერში. ეს კრიტიკა, რასაც მოყვებოდა იტალიის რაგბს, რომ ვერიგებს თამაშ, ვერიგებს თამაშ, ვერიგებს თამაშ, ფიქრობენ, რომ დავამატოთ გუნდი, რომელიც ეხლანდელი მონაცემებით საქართველოს ითვლება იტალიაზე დაბლა მყოფ გუნდად. იგივე შედეგს მივიღებ და გვეყოლება ორი გუნდი, რომელიც ვერიგებს თამაშ, ვერიგებს თამაშ, ვერიგებს თამაშ და ღირს კი ამაში რესურსის დახარჯვა. აი ეს არის სწორედ ის არგუმენტები, რითაც გონია, რომ ჩვენ ჯერჯერობით არ ვაინტერესებთ ფული და ის თუ რა პოტენციალი აქვს საქართველოს. საქართველო მე ეჭვიანად ვეპარება, რომ მოედანზე დადებს ყველაფერს და საინტერესო თამაშსაც აჩვენებს, მაგრამ როგორც თქვი, ექვსიერი არის კერძო სტრუქტურა, კერძო ორგანიზაცია, ეს არ არის საერთაშორისო რაღაცა მომსახურე სერვისებული ორგანიზაცია, ეს არის ორგანიზაცია, რომელსაც ამოძრავებს პირადი ინტერესები. რა თქმა უნდა, ის კურირებს ერთ-ერთ უძველეს და ძალიან პრესტიჟულ ტურნირს, მაგრამ მისი ამოცანა არ არის, რომ რაგბი გახადოს გლობალური, მისი ამოცანაა, რომ ნახოს მოგება. ამიტომ ჩვენ აი ესე ვეშაპის წინ ვართ, რომელსაც ვცდილობთ, რომ ესე პირი გაუღოთ, რომ თან თქოს შიგნით, მაგრამ ნუ ჯერჯერობით, როგორც ჩანს, ის მათთვის ქართული ბაზარი თანხობრივად არ არის საინტერესო. ელიტარული ნაკრებები ყოველთვის უკვე წუწუნებენ იმაზე, რომ ჩვენი მოთამაშეები იღლებიან და ზედმეტი თამაშები გლობალურ კალენდარისთვის აღარ გამოდის. ამიტომ აი ეს წვავი კითხვა, რომელიც არც არ განიხილება სხვათაშორის და პირდაპირ მიდის კრიტიკა, რომ აი ჩვენ არ გვეთამაშებიან, არ აინტერესებთ. იმათ აქვთ უკვე ის სტრუქტურა, სადაც თავს კარგად გრძნობენ და ზედმეტი ყოველი თამაში ან ტურნირი მათთვის არის კიდევ რაღაცა რესურსის გახლეჩვა, გაწელვა, მოთამაშის გადაღლა, როტაცია. შორს რო აღარ წავიდე, ჩემი არგუმენტი ამის მხრივ ეს არის, რომ გლობალურ კალენდრის კიდე გადაწელვა არ ხდება, იმდენად დატვირთული არის უკვე საკლუბო რაგბიანა და ელიტარული მოთამაშის მთელი წელი, რომ აი მას ერიდებიან, რომ ზედმეტად კიდე დატვირთონ. ძალიან დიდი ცვლილებები იყო ამ ბოლო დროს, რამაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან ტექნიკურობისკენ წაიყვანა თამაში და ამაში რას გულისხმობ. თუ ადრე მსაჯ ჰქონდა უფრო მეტი ინტერპრეტაციის უნარი და შელავირება მოეხდინა მოედანზე, აი სიტყვაზე, თუ გუნდი აგებდა 50-60-ით, მე შემიძლო, რომ რაღაცეებში ხელფეხი გამეხსნა და არ დამესტვინა ზედმეტად. ეხლა მით უმეტეს, როდესაც ელიტარულ პანელშია მსაჯი და მას ძალიან ესე ლუპით აკვირდებიან ყველა თამაშზე, ვალდებულია, რომ ის განახორციელოს, რასაც მსოფლიო რაგბი ამბობს, რომ ადრე იყო, რომ მსაჯები უნდა მორგებულიყვნენ წესებს და ესე ემართათ თავიანთი ინტერპრეტაციით. ეხლა შეიცვალა მიდგომა და სამუშაო განხორციელდა იმის მხრივ, რომ მოთამაშეები და კლუბები მოერგონ მოდი წესებს და არა მსაჯებმა წვიტონ, თუ როგორ იქნება ის წესი იმ კონკრეტულ მომენტში. მაგრამ რაგბი იმდენად უნიკალური სპორტია და იმდენად უნიკალურ მომენტებს ვაწყდებით ჩვენ, რომ
ძალიან რთულია ყველა საჯმა ერთნაირად გადაწყვიტოს ესე რობოტულ აზროვნებაზე დაждდეს ყველა. რაც შეეხება წესების ცვლილებების ფუძე რა არის, პირველი არის უსაფრთხოება, იმიტომ რომ ძალიან გაიზარდა მოთამაშეთა ფიზიკური მონაცემები, ძალიან შორს წავიდა უკვე სპორტული მომზადება, სპორტული მედიცინა, აღდგენა, ნუტრიცია, შესაბამისად მოთამაშეები უკვე არიან აი რა ვიცი, ათლეტები, ჩვეულებრივი, დაკუნთულები, ძალიან ფეთქებადები, სწრაფები. ამიტომ მსოფლიო რაგბი აკეთებს ყველაფერს, რომ თავთან კონტაქტი იყოს მინიმუმამდე შემცირებული. პირველი წესების ცვლილებების მიზეზი არის სწორედ მინიმუმამდე კისერთან და თავთან კონტაქტი. ამას მოყვა მაყურებლების უკმაყოფილება, რადგან მოიმატა წითელმა ბარათებმა, მოიმატა ყვითელმა ბარათებმა და მოიმატა მსაჯებზე წნეხმა, იმიტომ რომ მსაჯები არიან რა თქმა უნდა გამტარები ამ წესების. მაგრამ რაგბი ესეთი ხისტი რო არის, აი არასოდეს არ ყოფილა გეუბნებით თამაშები მაქვს ნამსაჯი, მე არ ვიცი ის მოთამაშეები, ნეკნები როგორ აქვთ მთელი ან როგორ უძლებენ ამ დარტყმებს. ისეთი მძიმე შეჯახებებია მოედანზე და ეს კი მინდა ვთქვა, რომ ტელევიზორიდან კარგად არ ჩანს, მაგრამ ახლოდან იმდენად მძიმეა ეს შეჯახებები, რომ არ ვიცი, აი გამოქანებული მოთამაშე დღევანდელ რაგბიში თავი თავში რო დაგეჯახოს, ძალიან კარგ შემთხვევაში მძიმე ტვინი შერყევას მიიღებ. მეორე ცვლილება იყო სამართლიანობა დაცვასა და შეტევას შორის. აი ეს იყო ერთ-ერთი ფუნდამენტი, რომ რამდენიმე წლის წინ შეტევას ჰქონდა კოლოსალური უპირატესობა დაცვასთან მიმართებაში. იმიტომ რომ შემტევებს ეპატიებოდათ მიწაზე ზედმეტი მოძრაობა, როცა ბოჭვა მოხდებოდა, გადაყრის ველში არასწორი მხრიდან შესვლა, ამაზე ხუჭავდნენ თვალებს მსაჯები, იმიტომ რომ მსაჯისთვის კომფორტული იყო, რომ შეტევისთვის ხელი შეეწყო, იმიტომ რომ შოუ მიდიოდა, ყველა უფრო პასაობას, ბურთაობას აქცევდა ყურადღებას, მსაჯი ნაკლებად მოდიოდა თვალში. ზოგადად ყველა მსაჯის პრიორიტეტი ის არის, რომ ნაკლებად შეეჩეხოს მაყურებელს თვალში სასტვენი. ამიტომ მსაჯებს მოსწონდათ ეს და მე ძალიან მომწონდა, მე ფანი ვიყავი ტემპის, უპირატესობის მიცემის და ძალიან მომწონდა, რომ შეტევა კარგად მიდიოდა. მაგრამ დაცვა იყო უკვე ისეთ მდგომარეობაში, რომ აი სწორედ ძლიერი გუნდები სტრუქტურულად შეტევით სტრუქტურა, ვისაც ძლიერი ჰქონდა, აი სუსტ გუნდებს უკვე შანს აღარ უტოვებდნენ. ამიტომ მსოფლიო რაგმა გადაწყვიტა, რომ ეს დაებალანსებინა, შეტევა ახლა თანაბრად ჯარიმდება შედარებით დაცვასთან, იმიტომ რომ შეეზღუდათ მათ მიწაზე მეტი მოძრაობა, უფრო მეტი ყურადღება ექცევა, როგორი ხარისხით მიდის გადაყრა რაკში, ეს სწორი მხრიდან ჩაბმას და ბევრ რაღაცა პატარა დეტალებს, რაც შეიძლება ახლა მაყურებლისთვის ცოტა ისეთი იყოს მისტიური, მაგრამ შედეგი გამოიღო, ისევ სასტვენის ხარჯზე და ძალიან ტექნიკური გახდა თამაში, რა წესებს თითოეულ მოძრაობას უკვე დიდი ყურადღება ექცევა, რაც ადრე ესე არ იყო, ადრე პატარა რაღაცებს ვატარებდით და შეგვეძლო რომ თამაშისთვის მიგვეცას უმთქვი საშუალება და ახლა მეტად უფრო დაკვირვების ქვეშ ვარ. ანუ რაგბი არის ძალიან რთული სპორტი გასაგებად და აღსაქმელად. ადამიანებს მოსწონთ ის ვაშკაცობა, ის სულისკვეთება, რასაც მორაგბეები აჩენენ, რომ ერთმანეთს ეჯახებიან, ბოჭვას უკეთებენ, ჰაერში ხტებიან, აუციგებენ, მაგრამ ვერ იგებენ რისთვის. აი ხშირად გამიგია, რომ აი რისთვის ალეწავენ თავყვას ეს მოთამაშეები. აი ცნობიერება თამაშის სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში და მსოფლიოშიც არის დაბალი და არის თითზე ჩამოსათვლელი ქვეყნები, სადაც რაგბი ესმით ისეთ როგორც არის ეს სპორტი და ჭეშმარიტად არის მაი მართლა ძალიან მაგარი თამაში. ეს არის, მე ფიქრობ, რა ვიცი, ჭადრაკი არის ცოტა უხეშ ფორმებში რა მოედანზე. იმდენად ინტელექტუალური თამაშია, იმდენად წვრთნელები, იმდენად ის ძიმე და იმდენად სიღრმისეულ ტაქტიკებს ამუშავებენ, აი ამის ახლოში რომ ჩაიხედოთ, აი შეგეშინდებით. თუნდაც აი იმ ჯარიმებს რატო ნიშნავს საჯი, აი შერკინება რო ავიღოთ, მაგალითად რო არ ვაზე ეჯახებიან, უცებ ინიშნება ჯარიმა, წარმოდგენა რა აქვს, არავის რა ხდება. წლები გვჭირდება ჩვენ რეალურად, რომ აი სწორედ მივიღოთ ეს სპორტი, ისე არა რომ ეს არის დაეჯახე და ბურთი გაიტანე, არ არის ეს ესეთი სპორტი. დაეჯახე არის აი ბოლო ვარიანტი მართლა გეუბნებით, დაჯახებამდე იმენი რაღაცა ხდება, რომ დაეჯახე ბოლოს, თუ სხვა გზა არ გაქვს უნდა დაეჯახო, მაგრამ ნუ ძალიან რთულია და ამიტომ მასიურად ხალხს უჭირს აღქმა და შესაბამისად სპორტი, რომელიც ყველასთვის ხელმისაწვდომია და ყველასთვის შედარებით უფრო ბევრად მარტივია ფეხბურთი, ეს უფრო წინ არის და ყოველთვის ასე იქნება. ჩემთვის უკონკურენტოდ არის მამუკა გორგოძე, რომელმაც დაანახა ქართული გენი, სარაგბო გენი და ჩვენ ეჭვგარეშეა რომ გვაქვს ეს სარაგბო გენი და ზოგადად ძლიერები ვართ ძალიან. უბრალოდ ჩვენ უნდა ვიპოვოთ სწორი მიმართულება, სადნა მიუმართოთ, სადნა წარმართოთ ეს ჩვენი გენი და ჩვენ აუცილებლად ჩვენ რაგბს ვიპოვით. ჩვენ ძიებაში ვართ. მამუკა ვიპოვა თავისი რაგბი და ამიტომ იყო ძალიან მაგარი.
Ninjașvili marsla gansa cu trebuie. Da, tu nu ninjașvili, aris. Cardai misa, rămasa cu salien, magari pizguri monacenebi. Rogurt scare marps, aris salien petkebadi, azrauneps, aris histi. Și să văd ce salien rtuli. Tavari, memgonia, da, tu nasi, aris isroma și și argacinie. Mast nehiare deba. Cartul rugby, certi, tavari problema, aris nehi tamași. Nehi, moidanzi, indenat, didia, ragat moment epși, emoțiuri nehi, ro, x, orat gag, eto, isras, isras, scauale, psortneli, rogorcari, ro, ca și public, o smet, ok, scola perioadă, nehi, ar da, argo, da, iazro, noi se rogorcari, ro, ama sunt slebi, salien, magari psihologii, urim gradoba. Arien, mutamașe, bivisat, este ubrot act. Arcir de bani, slebi, tahuine, bădare, cu sambobin. Dar goniarul da tunase sa, sucue, patara obidan. Ți-a huide pe Royal League zgunditan, Lionis, top tot meci, da, final și challenge ta sunt Chelsea, Kobe, Gakro, Moedanidan. Ar es ragața fenomenalului Twiseba, are rupt, nex are idebde. Ce în guaxos mas movi, da, șet stoma, final și șem trăit Gakra has pehe, magram imdeni muaherha, roi este moment icoi, da, toa. Cnehi, Ardaido, Meor Time și Gama, uite, da, Ise, i-am așa, mind, hoela, miscar, tam așa, sau obrobda, da, ara, ima zero, pehi, gausua, în moment ce has. E sari, salian, i șui, ati tu se bama, sa, și am asta, lebici, ir debat, mo tam așa, epsom, cnehi, tam așa, mie ciui, onda, cnehi, cnehi, mo tam așa, ebi, am asta, era kete, bine, am uitat, mai sari, tower, tu se bama, ați linia șul și me, dau ina hero, ma și și arga acnia, ara, pri și și arga acnia, da, da, în cenii, tau, fizicuri, mă lance, bita, zrone, bit, ideu, promet, să mă ții, zău. Sa cartul unde cartul unde ragma unde ipa os tauisi tamash tauisi mi martule baro ai raguinda cu un moidanze roguri unde ai os cartul ragui moidanze de irti perioade cu un conda is napolni roi cu un șerkine bai ro angreu da met ok sta cu un zalienzli eri unde vii cam zime unde vii cau itor esta scus meci arau is arsur da cu un tan tamashi fizicul es cu da agnis nanda magram es ragbi tauida Celebi gauidat, ese bișei tuala, fizicul motone bișei tuala, ragui schoana e rigahta. Auto e tamas pehi, da usua centaus kitua. Da usua ta, gaucem talba, centaus și amas pasuh, smagram, ce unda vipo, ce ni identova moidan zida moidnis mirma. Și se bami sa ce unda irdeba, zalian, arga de rutire buli, arga de moazrone, adamiane bi vins moki de ben baușta axrtas, hels. Ești unul dintre cei care au fost ritigui, ritigui, fundamentura din Irlanda, Englisi, Olandia, Ulsi, mati scole, bitama, șoben, rugby, zalien, magar, rugby, nam sa Gimax, da, ik tempi, da, ik structura, ik tamași, ai enitau, cereli, amitom, tchuen, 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 Să vă interesează. Europa se dau izgat, n-am de nimic ahali proiecte. Nahet, da, și gui facet. Mom de notuie bizgam malobași, pe ucianta și ceau ihedat, da, sunt absolut ușe, ghid hubs, mă uismet să cam tu argumentez, da, bă, ușe, ești nept. Mogleti, digă, mă bucur, da, gamoguițelet, ramia gamoguițet. Aba, ce cu dramă?